ადამიანის შინაგანი სამყარო დაფარულია გარეგანი საქმეებით. დაფარულია ყველასთვის, თვით საკუთარი თავისათვის. ხოლოდ ღმერთი ხედავს. ღმერთი ხედავს ერთადერთი, არავინ იცის კაცის სულისა გარდა თავად ამ კაცისა, მაგრამ ხშირად ამ ადამიანმაც არ იცის. ეს ადამიანი ხანდახან რაღაცას აკეთებს და თავის შიდა სამყაროს ის არ იცნობს. არ იცის შიგნით რა არის. აი ღმერთმა იცის მხოლოდ. მხოლოდ ღმერთი ხედავს. ხოლო ადამიანი თუ დაიწყებს თვითშემეცნებას და შემეცნების უნარი უპირველეს ყოვლისა ადამიანს მიეცა არა ვარსკვლავებისა და სამყაროს შემეცნებისათვის, არამედ შემეცნების უნარი ადამიანს უპირველეს ყოვლისა მიეცა საკუთარი თავის შემეცნებისათვის. საკუთარი თავის შემეცნებისათვის, იმიტომ რომ მისი ამქვეყნიური მოვლენების მიზანი არის მან ღმერთი შეიცნოს და ღმერთს ყველაზე მეტად საკუთარ თავში შეხვდება. და თვითშემეცნებისა და რა მოყვება თვითშემეცნებას? დაინახავს შენში ადამიანის დაცემულობას. ამიტომ თვითშემეცნებას მოყვება შესაბამისი მეტამორფოზა, ანუ სინანული. და თუ ადამიანმა ესე არ იცხოვრა თვითშემეცნებისა და შესაბამისი მეტამორფოზის, ანუ სინანულის გარეშე თუ იცხოვრა, ადამიანი ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება, როდესაც ის წარსდგება ცოცხალი ღმერთის წინაშე. აი საშინელ სამსჯავროზე, რატომ არის სამსჯავრო საშინელი? ხშირად მეკითხებიან ხოლმე შეხვედრებზე, რატომ არის სამსჯავრო საშინელი? და ძალიან იოლად გამოყავთ ხოლმე. ესე იგი ღმერთი საშინელია. რა საშინელი ღმერთი კი არა, შენ ხარ კაცო. ღმერთი როგორ არის საშინელი? ღმერთი არის აბსოლუტური სიყვარული. ღმერთმა განაჩენი გამოგიტანა უკვე. ეს განაჩენი ჟღერს ესე. მამაო მიუტევე, რამე თუ არ იციან რას აკეთებენ. როგორ შეიძლება ღმერთს ეთქვა, ქრისტეზე ეთქვა საშინელიაო. საშინელი ქრისტე კი არ არის საშინელი არის სამსჯავრო, იმიტომ რომ ჩვენა ვართ საშინელები. ჩვენი მდგომარეობაა საშინელი და ეს მდგომარეობა საშინელი რაში, რატომ არის ჩვენი მდგომარეობა საშინელი? არა იმიტომ, რომ ჩვენ ცოდვილები ვართ. ქრისტემ თქვა, რომ მე მოვედი ცოდვილებისათვის. არამედ ჩვენი მდგომარეობა საშინელია იმიტომ, რომ ჩვენ ამ ცოდვილობას ვერ ვხედავთ. საკუთარ თავს არ ვიცნობთ და გვგონია. აი ადამიანს გონია, რომ კეთილია. ადამიანს გონია, რომ სიკეთის წყაროა და სიყვარულის და სიმართლის და ადამიანს გონია, რომ ქრისტეს ცოტათი მაინც გავს. და დამშვიდებულია, გულარხეინია. და წარმოიდგინეთ, ესეთი ადამიანი გარდაიცვალა და წარსდგა ღვთის წინაშე და მისი შინაგანი სამყარო გაშიშვლდა და დაინახა. რა დაინახა? რა ვიცი, რაღაც შავი ბაღლინჯო, ობობა, რაღაც საშინელება დაინახა. და მიხვდა, რომ და დაინახა აბსოლუტური სიწმინდე ქრისტე და მიხვდა, რომ მას არანაირი საქმე არ აქვს. აი როგორც ღორს არა აქვს საქმე ადამიანთან ურთიერთობის თვალსაზრისით. არანაირი შეუძლებელია. ობობას არანაირი კომუნიკაცია არ შეუძლია ადამიანთან, შეუძლებელია. დაინახავ, რომ არანაირი კომუნიკაცია არ შეგიძლია ღმერთთან. იმიტომ რომ შენი თავი რეალურად მხოლოდ მაშინ დაინახე, როცა გარდაიცვალე და როცა ღვთის წინაშე წარსდექი საშინელ სამსჯავროზე. მანამდე შენ თავს შენ ვერ ხედავდი. და ვერ ხედავდი არა იმიტომ, რომ ეს არ შეგეძლო, არამედ იმიტომ, რომ შენ ეს არ გინდოდა. იმიტომ რომ მთელი ქრისტიანული ცხოვრება არის მოწოდება იმისათვის, რომ ჩვენ დავინახოთ საკუთარი თავი. ყველაფერი ამისთვის კეთდება. აღსარების ეს ფორმა, თორე ხო ხვდებით, რომ ღმერთს რაღაცას ეუბნები, რა სასაცილოა, ღმერთმა ყველაფერი იცის, რა უნდა უთხრა. ეს არის თვითშემეცნების პროცესი. რა ღმერთმა არ იცის ვინა ხარ? შენ არ იცი ვინა ხარ. და როცა მოძღვარი გეუნებათ, რომ მე შენი აღსარება არ მომწონს, როცა შენ აღსარებას მეუნები და შენ მაინც ესე აგრძელებ წლების განმავლობაში, მე გეკითხები, არის თუ არა ის პრობლემა, რაზეც ეხლა ვსაუბრობთ, რომ შენში თვითშემეცნება არ დაწყებულა. მოდიხარ გეუნებით სულ ყოველთვის, ჩემთან არ მოდიხარ, მოდიხარ ქრისტესთან. დგახარ ქრისტესთან. წარმოიდგინე, რომ ხარ და რო არ დაგავიწყდეს, ან სახარება დევს, ან ხატი დევს. და შენ ქრისტეს ეუნები, შენ შინაგან სამყაროს უშიშვლებ, როგორც საშინელ სამსჯავროზე. და იცით, აქ ხართ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, რომელთანაც მე ვერაფერი ვერ გავაწყე. ვერ მოვახერხე, რომ ადამიანი ერთხელ მაინც ცხოვრებაში დადგეს ქრისტესთან. და რო გარდაიცვლებით, პირდაპირ გეუნებით,. რომ გარდაიცვლებით, თქვენი მდგომარეობა იგივე იქნება, თქვენ ვერ ხედავთ რა, თქვენი განუწმენდავი სულით წარდგებით ღვთის წინაშე. და მერე რა გეშველებათ? და მე რა მეშველება მე რომ თქვენ მაინც გაზიარებთ, გაზიარებთ, გაზიარებთ. დავინახოთ საკუთარი თავი ძმებო და დებო. და აი კიდევ ვიმეორებ, აღსარების დანიშნულება ეს არის, როგორც ეს არის საშინელი სამსჯავროს მოდელირება. წარვდგებით აღსარებაზე ღვთის წინაშე და საკუთარ უღირსებას ხედავ, რომ დაიწყო მეტამორფოზა იქედან, ანუ სინანული იქედან, საიდანაც რა მდგომარეობაშიც ხედავ. დაინახო შენში ადამიანის დაცემულობა, ანუ შენი არსების ჯოჯოხეთში მყოფობა. და ეს და რომ დაინახე ამის დასტურად, რაც დაინახე ამის დასტურად, ამას აღმოსთქვავ. აღმოსთქვავ ამას. და ეს არ უნდა იყოს ფორმალური, იმიტომ რომ წიგნში წერია, რატო გეუბნებით ხოლმე, ნუ მოგაქვთ ეს წიგნის ენით. ამით ეპარტავნებით განკითხვით, ამით იმით გონება გაბნევით. კარგი შე დალოცვილო, ხო უნდა დამთავრდე ამ ფორმალური აღსარება, რომელიღაც წმინდა მამაში წაიკითხე და ამას მიკითხავთ, არ შეიძლება. შენი რეალური სურათი დაანახე საკუთარ თავს, იმიტომ რომ შენ საკუთარ თავს ვერ ხედავ. მხოლოდ ღმერთი ხედავს და ღმერთს უნდა რომ და თუ ვერ დაინახე მეტამორფოზას სინანულს, შენი პირადი ძალისხმევა ჭირდება. და ამიტომ აუცილებლად უნდა დაინახო.